გურჯაანის კულტურის ცენტრის წინ ერთწლიანი და მრავალწლიანი ტუიას, ფოტინიას, ემანიუსის და სხვა ჯიშის ნერგები დარგეს. ასევე მოეწყო სარწყავი სისტემა. სამომავლოდ სკვერში ინვენტარისა და სავალი ბილიკის რეაბილიტაციაა არის დაგეგმილი. სკვერს კულტურის ცენტრის თანამშრომლები ამწვანებენ. მე მინდა მადლობა მინდა გადაუხადო ვალერი შოშიაშვილს და გურჯაანის მუნიციპალური კულტურის ცენტრს და მის გუნდს, რომელიც ცდილობს, რომ გურჯაანის მუნიციპალიტეტი და ქალაქი გურჯაანი გაალამაზოს. ეს არის მათი შეტანილი წვლილი, რაშიც დღეს მეც მონაწილეობა მივიღე. გამწვანების აქცია გურჯაანის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრის მიმდებარე ტერიტორიაზე უკვე დასკვნით ფაზაშია შესული. დღეს უკვე მოხდა მრავალწლიანი ნარგავების დარგვა სარწყავი სისტემის ბოლომდე შეკეთება და ჩართვა. კარგი იქნება მსგავსი ტიპის აქციები თუ ბევრჯერ იქნება გურჯაანში ჩატარებული, იმიტომ რომ გამწვანება პრიორიტეტია ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის.